გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს ინიციატივით ივნისი მწვანე თვედ გამოცხადდა. პროექტის ფარგლებში დღეს თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში დასუფთავების აქცია გაიმართა. აქციაში მონაწილეობა უმაღლესი სასწავლებლის პროფესორ-მასწავლებლებმა, სტუდენტებმა და მოხალისეებმა მიიღეს. პროექტი გაეროს განვითარების პროგრამის, გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების, კულტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტროების, აგრეთვე Შპს მყარი ნარჩენების მართვის კომპანიის მხარდაჭერით ხორციელდება. ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა იმართებოდეს არა ერთხელ, არამედ მრავალჯერადად, იმიტომ რომ ყველა უნდა გაუფრთხილდეს იმ გარემოს, სადაც სწავლობენ, სადაც ცხოვრობენ, სადაც მუშაობენ და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს ინიციატივით ივნისი გამოცხადდა მწვანე თვედ. ამ კამპანიის ფარგლებში თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს გაიმართება დასუფთავების აქცია, რომელშიც მონაწილეობას იღებს უნივერსიტეტის სტუდენტობა, პროფესორ-მასწავლებლები და დამხმარე პერსონალი. დღეს თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის დასუფთავების აქცია. ვფიქრობ, ესეთი აქციები ხშირად უნდა ტარდებოდეს, რადგან ბუნებას სჭირდება გაფრთხილება. ერთად სტუდენტები, ლექტორები, პროფესორ-მასწავლებლები ყველანი ერთად ვასუფთავებთ უნივერსიტეტის გარემოს.